მოგესალმებით بيت كوني قربت قامو كي تخوز متامونا قوارات خيلي يوار سابجوتا كافشيريس اغدغيني سمتدلو باتو اكونوميكوري ميزنه بيز غانخورت سيالي با روسيتي ايفرازيس كافشيرس كنيس انيتياتور ولاديمير بوتينيس غانمارتا بيت ايفرازيس كافشيرس اكونوميكوري ميزنه بيك نبدا ايفرو كافشيريس موديلي تي خمزغاني لبس دغيز غادة سيماشي موبيس منت تكوينس موساز ربابس كي تخوزي ريستويس اكنبا ايفرازيس كافشيري روسيتي بيلاروسيا და ყაზახეთი შეთანხმდნენ ევრაზიის ეკონომიკური კავშირის შექმნაზე. روسيتي პრეზიდენტ დიმიტრი მედვედევმა და მისმა ბელორუსმა და ყაზახმა კოლეგებმა მოსკოვში ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებს საერთო აღმასრულებელი ორგანოს შექმნას ჭიდრო ეკონომიკური ინტეგრაციის პროცესის გასაძღოლად. ევრაზიის ეკონომიკური კავშირის სათავე ოფისი მოსკოვში განთავსდება. ევრაზიის ეკონომიკური კავშირის შექმნის ინიციატივა ეკუთვნის რუსეთის პრემიერ-მინისტრს ვლადიმერ პუტინს. რომლის თქმითაც მასში გაწევრიანება შეეძლებათ მსურველ სხვა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებსაც. პუტინის განმარტებით ევრაზიის კავშირი ეკონომიკური მიზნებით შემოიფარგლება და ევროკავშირის მოდელით ხელმძღვანელებს. ოპონენტების შეფასებით კი საქმე ეხება ყოფილი საბჭოთა იმპერიის აღდგენის მცდელობას. مجلس ريستويس იქმნება ევრაზიის კავშირი. ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა. 2317994 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, იაქტიურეთ ასევე ინტერნეტ გვერდზე გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ვებ გვერდის მისამართი. დღესთვის პირველი მაყურებლის ვერსია მოვისმინოთ. გამარჯობა, გისმენთ. Алло. ეთერში ხართ, ბძანეთ. გამარჯობათ. გამარჯობა. პირველ რიგში მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. თქვენ ხშირად მოგვიწოდებთ, რომ ვიყოთ კორექტულები. დღეს უსმენდი პარლამენტარ ნუგზარ ციკლაუს, რომელმაც განსაკუთრებით აღნიშნა, აი სიტყვა დამავიწყდა ივანიშვილზე, დაბიო ივანიშვილი. თვითონ რა ბაგრატიონ მუხრანსკი მსგავს, თუ დიდი ხანია აღარ მუშაობს სტამბის მუშად. გასაგები რა შეიძლება კითხვაზე პასუხს მოუწოდოთ. ევრაზიის კავშირი რატომ იქმნება, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ ეკონომიური ურთიერთობების გასამყარებლად. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის ვერსიაც. გამარჯობა. კალბატონო თამარ, გამარჯობათ. გისმენთ. თამარ, რა მეგობარმა ჩემს ძიაზე თქვა ჩემი საქმელი. როგორც ეთყობა მუგზარ ციკლაური მაინკაფის დიდი მოწყალია და ნიცშეს ფასისტური იდეოლოგიის მიმდევარია. გასაგებია, ეს ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არ არის, ამიტომ კითხვაზე ველით თქვენს პასუხს. ეს შექმნილია მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით. ვერავით არის საბჭოთა კავშირი ვერ აღდგება. გმადლობთ. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ახაზე. გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. თუ ევრაზიის კავშირში შესვლა არ შეგვიშლის, ხელს ნატოში შესვლასთან, რატომაც არა იყოს ეკონომიკური ურთიერთობები? ანუ რისთვის იქნება, რა არის ამის? არ ვიცი, ხა პუტინს და მედვედევს რა აქვს ჩაფიქრებული, მაგრამ ნატოში რომ შევოთ, მერე ევრაზიის კავშირში შესვლაც არ გვაწყენდა. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, აქტიურად ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია. შემდეგი მაყურებელი ეთერში, გისმენთ. ბძანეთ, გამარჯობა. მოგესალმებით. ეხ. რა თქმა უნდა, ასეთი კავშირები უნდა იყოს სხვანაირად ეკონომიკური ურთიერთობა თანამედროვე პირობებში შეუძლებელია. ახალი ტექნოლოგიები ურთიერთგაცვლა იზოლირებულად ცალკეულ სახელმწიფოს ეკონომიკური მართვა ისეთი ეფექტური არ არის, თუ არ იქნება ასეთი კავშირები და ამიზნით შეიქმნა ევროკავშირი და ძალიან კარგია რომ იქმნება ეს და საქართველოს რო გაერთიანდეს არაფერი არ არის ამაში ცუდი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის ვერსიაც. გამარჯობა, გისმენთ. რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? ბრძანეთ, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მე მგონი ეგ არის მარტო, ესე იგი ის ახავს ეკონომიკურ მიზნებს. დიახ. და ყველა ვინც კი გაერთიანდება კავშირში, მე მგონი დარჩება მოგებაში.
მადლობა ზარისთვის. შეგახსენეთ, რომ რუსეთის პრემიერ-მინისტრის ვლადიმერ პუტინის ინიციატივით იქმნება ევრაზიის კავშირი. ინიციატორის და ამ პროექტის ავტორის განმარტებით მას ექნება ეკონომიკური მიზნები და ევროკავშირის მოდელით ხელმძღვანელებს, როგორ ფიქრობთ, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? მაყურებელი ახაზე, გამარჯობა. გამარჯობათ. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არანაირი საბჭოთა კავშირზე ლაპარაკი როგორ შეიძლება უკვე. ალბათ რაღაც ეკონომიკურ კავშირებზეა საუბარი, მაგრამ სანამ შემოწყვეტილებთ, მე მინდა აი როგორც იმ ქალბატონმა აღნიშნა, გინიცვალ, უბრალოდ აღმაშფოთებელია ესეთი საუბარი, რასაც ეს წუგზარწიკლაური კადრულობს რა. როგორ შეიძლება მართლა დაბიოს დაძახება ადამიანისთვის, რომელსაც ნახევარი საქართველო სთვის სიკეთეა გაკეთებული და თუმქიანი საქართველოსთვის არა და უჭერს ამდენი ხალხი მხარს? ფაქტიურად მან ასეთი შეურაცხყოფა ფაქტიურად იმ ხალხს მიაწერა. გასაგები. ხო და არ შეიძლება, უხერხულია, თავიანთ თავიგდებენ მასხრა და გასაგებია. მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 59 ხმა. 44% მიიჩნევს, რომ ევრაზიის კავშირი იქნება ეკონომიკური მიზნებისთვის. 38% მიიჩნევს, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა. 16% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. როგორ ფიქრობთ თქვენ? დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში. გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება 2317994 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ეთერში, გამარჯობა. გამარჯობა. ბრძანეთ. გამარჯობა, თამარი. დიახ. რა ვიცი, ახლა ევრაზიის კავშირში შეიძლება კაი იყოს, რა ვიცი, არ ვიცი მე და სააკაშვილმა უნდა იცოდეს ეგ და შეუერთდეს მაგათ და კაი იქნება ჩვენთვისაც ალბათ, რა ვიცი და. აი ეს ხალხი რო ამბობს რა, მეც იმაზე მინდა 1-2 სიტყვა ვთქვა შვილო. რას დღეს იყო პარლამენტში, რაც ხდებოდა? მოკლედ, თუ შეიძლება პარლამენტში, პარლამენტის განცხადებები არ არის ჩვენი დღევანდელი თემა. საინტერესო კითხვა იქნებოდა შვილო, რომ აი ესე დაგესვა. კარგით. საერთოდ დეგენერაცია საერთოდ. კარგით, მადლობა ზარისთვის. ყველა მაყურებელს თხოვიყვნენ ეთიკურები 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? მაყურებელი ახაზე, გამარჯობა. ბრძანეთ ეთერში ხართ. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქნება ეს კავშირი? ეს კავშირი იქნება, მე მგონი, ეკონომიკური და შეერთებული ერთმანეთში ყველა სახელმწიფოს დაკავშირება, როგორც ადრე საიუზი იყო. ეს მე მგონი ამის თაობა არის, დასაწყისია ესა და ეს სასომხეთიც არის, თქვენ გამოგშათ, სასომხეთიც არის და აზერბაიჯანზე დაც არის ლაპარაკი მანდი, იმიტომ რომ გუშინ არა საუბარი რამდენიმე ქვეყანაზე, უბრალოდ ხელი შეთანხმებას ორმა ქვეყანამ მოაწერა ჯერჯერობით, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. არა, სასომხეთიც არის, სასომხეთიც არის. გასაგებია. გასაგებია თქვენი პასუხი, მიღებულია თქვენი ვერსია 2317994 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. ვსაუბრობთ დღეს თემაზე, რისთვის უნდა და იქმნება ევრაზიის კავშირი, ეს არის ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? მაყურებელია ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო, ეთერში ხართ, ბრძანეთ, დიახ. მე მაგალითად მივესალმები ივანიშვილის ყველა არის ხმა, მაგრამ ივანიშვილი რა შუაშია ჩვენს დღევანდელ კითხვასთან? გისმენთ. მაგალითად რომ რაბავოს ის ციკლაური. გასაგებია, გაქვს თუ არა ჩვენს დღევანდელ კითხვასთან დაკავშირებით პასუხი? რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? როგორ ახახსა ლაპარაკი ხის უზესთან რამე? გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. შემდეგი მაყურებელი ეთერში. გისმენთ, გამარჯობა. ბრძანეთ ეთერში ხართ, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? ალო. ბრძანეთ, გამარჯობა. ალო. ეთერში ხართ, გისმენთ. რა ჩვენი საქმეა? რუსეთში რა იქნება? რუსეთში რა იქნება? ჰა?
კარგი, თანუ თქვენ პოზიცია ამ ეტაპზე არ გაქვთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა ზარისთვის 2317994 ერთი ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ვებ გვერდის მისამართი, როგორ ფიქრობთ, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? ეკონომიკური მიზნებისთვის, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა, შეგიძლიათ დაასახელოთ ასევე თქვენთვის მისაღების სხვა ვერსიაც. მაყურებელია პირდაპირ ეთერში, გამარჯობა. რადგან ევრაზიის კავშირი იქმნება, მაშინ ევროპაში გერმანია, საფრანგეთი და ასე დიდი ქვეყნები იქნება, ისინი შედიან ამ ევრაზიის კავშირში. და კიდევ ერთი, თვითონ დაბიოებიც არიან და გლეხუჭებიც, ვინც ივანიშვილის დაბიოებაზე ლაპარაკობს. რისთვის იქმნება პასუხი კონკრეტულად, თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ? მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის ვერსია. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? ჩემი აზრით იქმნება იმისთვის, რომ აღადგინონ საბჭოთა კავშირი. მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის პოზიცია. გამარჯობა, ბძანეთ. ეთერში ხართ, გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. გენაცალე, აზიაში შედის ჩინეთიც, იაპონიაც, კამბოჯაც. ეგენი შედიან ამ კავშირში? ჯერჯერობით, მე როგორც ვთქვი, სურვილი მათ არ გამოუთქვამთ. არ გამოუთქვამთ, ესე იგი მაშინ არის აღდგენის სურვილი. საბჭოთა კავშირის სურვილია, მეტი არაფერი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, ეკონომიკური მიზნებისთვის, თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? გისმენთ. ალო. გამარჯობა, ბძანეთ. ალო. ეთერში ხართ, გისმენთ. იცით რა, ევრაზიის კავშირზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ თუ შეიძლება ნუგზარ ციკლაურზე მათქმევინეთ ორი სიტყვა რა. ორი სიტყვით ბძანეთ, დროში ვარ შეზღუდული. ნუგზარ ციკლაური იმდენად სამარცხვინო სტუდენტი იყო, რომ სირცხვილიყო მისის გამარჯობის თქმა. მაგან თავის წარსულს, თავის დედმამას, თავის დაზა, თავის დაბიოებს მიხედოს. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, მემაყურებელს თხოვ ვიყვნენ ეთიკურები, როდესაც გამოხატავენ საკუთარ მოსაზრებას და ნურავის ნუ შეაყენებთ, მიაყენებთ შეურაცხყოფას 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, ეკონომიკური მიზნებისთვის, თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? მაყურებელი ახაზე, გამარჯობა. გისმენთ, ბძანეთ. ალო. ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა. დიახ. ვისაც უნდა კავშირში შეცვლა? დიახ. ევროპელები ვინც არის, უნდა შევიდეს ევრო კავშირში. ვინც აზიელებია, უნდა შევიდეს აზიის კავშირში. რადგან ევროკავშირში უნდა რომ შეიყვანოს ქვეყნები რუსეთმა, ეს იმას ნიშნავს, საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა არის. გასაგებია. მიღებულია თქვენი ვერსია, მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროის ისულ შემოსულია 56 ხმა, 51% მიიჩნევს, რომ ევრაზიის კავშირი ეკონომიკური მიზნებისთვის იქმნება, 33% მიიჩნევს, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა, 14%-ს კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. გამოკითხვა რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში დაბრუნდება. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. რუსეთი ევრაზიის კავშირს ქმნის ინიციატორი. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ პუტინია მისი განმარტებით კავშირს ექნება ეკონომიკური მიზნები და ევროკავშირის მოდელით ხელმძღვანელებს. როგორია თქვენი მოსაზრებები, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, ეკონომიკური მიზნებისთვის, თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? 2317994 ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერია. იაქტიურე ჩვენთან შემომავალი არც ერთი ზარი არ ფილტრება. მაყურებელი ახაზე, გამარჯობა. გისმენთ, ბძანეთ. საბჭოთა კავშირი ეწყობა ვიღაცას ელვანდება, ეს არის ეკონომიკური მიზნით და ერთი წუთით ნუგზა ციკლაურმა დიდი ხანია პირის დაბანა. გასაგებია, მოდით არ ვისაუბრებთ ამ თემაზე, რადგან ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს, ჩვენი საეთერო დროკი შეზღუდულია. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოკლედ ჩამოგვიყალიბეთ, როგორ ფიქრობთ, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, ეკონომიკური მიზნებისთვის, თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? გისმენთ, გამარჯობა პირდაპირ ეთერში. საბჭოთა კავშირის აღდგენის, ეს რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვად, მალე შევსრიალდებით ჩვენ, სადაც საჭიროა იქ. მადლობა ზარისთვის. საინტერესოა, რას ფიქრობს შემდეგი მაყურებელი. გისმენთ.
ძანეთ ეთერში ხართ. ალო. გამარჯობათ. გამარჯობა. საბჭოთა კავშირს ეშმაკიც ვეღარ აღადგენს ისე დაანგრიეს. კარგით, მაშინ ესე კითხავთ საბჭოთა კავშირის მოდელის, მისი ტიპის, მსგავს გაერთიანებას. ევრაზიის გაერთიანება შეიძლება. მაგრამ საბჭოთა კავშირის აღდგენა არასოდეს აღარ მოხდება. გასაგებია. მადლობა ზარისთვის 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? ალო. გამარჯობა. გამარჯობათ. თქვენ ამაზე პასუხი არ მაქვს, მაგრამ უგზარ ციკლაური იმას ვერ ხვდება, რომ ხალხში უფრო ნაციონალების მიმართ აგრესიულად. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. დააგვირეკეთ პირდაპირ ეთერში, გაგვეცანეთ თქვენი მოსაზრება ჩვენს დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი. მაყურებელია ხაზზე, გამარჯობა. სამშვიდობისათვის, აბრიკო შილო, ევრაზიის კავშირი რისთვის იქმნება? ჩვენ უბრალო მოქალაქეებს დიდად ეს არ გვაღელვებს, შილო. ჩვენ ის გვაღელვებს, ეხლა ეს საცოდავი დააბიო მთავრობა, რა შვება ქუთაისში, რა ზეიმობ, შილო, რა ზისთვის არის ტაშ ფანდურა გახსილი? ეს კითხვა უფრო უპრიანი იქნებოდა, დედა, რომ დაგესვათ, რომ რატო გადავიტანეთ პარლამენტი და რისთვის არის საჭირო. ეს კითხვა უფრო კარგი იქნებოდა, უფრო რეალური იქნებოდა, დედა. ეს არ გვაინტერესებს ჩვენ. ჩვენ ვერ გავიგებთ, რისთვის არის ეს. გასაგებია იმ კითხვაზე, რაზეც თქვენ საუბრობთ ჩვენთან ეთერში არაერთხელ დასმულა. მადლობა ზარისთვის. რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? ეს არის ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? შეგიძლია დაასახელოთ თქვენთვის მისაღების სხვა მოსაზრება? მაყურებელია ხაზზე, გამარჯობა. ეთერში ხართ? ციკლაური არის მაიმუნი. გასაგებია, რა შეეხება ჩვენს თემას? გაქვთ თუ არა კითხვაზე პასუხი? გისმენთ? ალო. რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, როგორ ფიქრობთ? მაგა შტერი ვერ მიხდება მხოლოდ და მხოლოდ რუსეთს უნდა თავისი იმპერიის აღდგენა. სხვა არაფერი მანდარ არის ჩადებული. პუტინმა რა გეოპოლიტიკურ იმათ კატასტროფად მონათლა საბჭოთა კავშირის დაშლა და ახლა ცდილობს აღადგენოს. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს, ამ დროისთვის სულ შემოსული არის 60 ხმა. განსხვავება პროცენტებს შორის ძალიან მცირეა. 53% მიიჩნევს, რომ ევრაზიის კავშირი ეკონომიკური მიზნებისთვის იქნება. 23% მიიჩნევს, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა. 13%-ს კითხვაზე სხვა ვერსია აქვს. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. იაქტიურე ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია. მოუსმინოთ მაყურებელს, გამარჯობა. მოგესალმებით. გისმენთ? რა თქმა უნდა, პუტინი და ნაზარბაევი და ეს ბელორუსის პრეზიდენტი რაზე გაერთიანდები და გასაგებია, კაი საქმე არ იქნება ეს, რა თქმა უნდა. ეს იქნება საპირწონე ან ნატოს ან ევროკავშირის. მე ვფიქრობ ევროკავშირი როდ გაერთიანდნენ და რაღაცა საშიშროება შეუქმნათ, რამე მოხდება და ესეთი რაღაცა. ეხლა ნამდვილად ლუკაშენკო და პუტინი ერთად და ნაზარბაევიც კაი საქმეზე არ იქნებიან. ალბათ ევროპის ჯავრი უფრო აქვს. მიღებულია თქვენი მოსაზრება. მადლობა ზარისთვის. შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? გამარჯობა. ალო. გისმენთ? გინაცალე, ძალიან გთხოვთ. ჩვენ არ დავიცი რისთვის არის საბჭოთა კავშირი აღდგება თუ ეკონომიური მდგომარეობა, მაგრამ აი ბორდერალის ტრიქონი რომ მიდის, გთხოვთ რომ ცოტა მაღლა აწიოთ და ვერ მკითხულობთ. გასაგებია, ვეცდებით გავითვალისწინოთ. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? მაყურებელია ხაზზე, გამარჯობა. რუსეთს აქვს საბჭოთა კავშირის ნოსტალგია. ნოსტალგია. და ყველაფერი ამისთვის არის მიმიზნული. რა შეეხება ქართველი ქალბატონები, კარგად ხედავენ დაბიო ვინა და დაბიო სხვა ისმოდა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. გამოკითხვა წერტილი გიარი ჩვენი ვებგვერდის მისამართი. აქტიურად მე პერიოდულად გაგაცნობთ ინტერნეტ მონაცემებს. შეგახსენეთ ასევე იმასაც, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ეკონომიკის საკითხებში ექსპერტი დემურ გიორხელიძე. გადაცემის პირველი ნაწილი გეთმობათ თქვენ, ამიტომ იაქტიურად და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება პირდაპირ ეთერში. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. ვსაუბრობთ თემაზე, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? მაყურებელია ხაზზე, გამარჯობა. გამარჯობა.
გის მე თეთრში ხარ. ნუ ციკლაური არის გორილა. გასაგებია რა შეიძლება ჩვენი გადაცემის თავარ კითხვას 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რეაქტიურეთ და გაგვაცანეთ თქვენი მოსაზრება ჩვენს დღევანდელ კითხვასთან დაკავშირებით. რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? გისმენთ. გამარჯობა, ჩემო ლამაზო. გამარჯობა. ეხლა ძივარ ტელევიზორთან და უყურებ უსმენ ადამიანებს. როგორი აგრესიულები არიან, როგორ ლანძავენ ერთმანეთს. დარწმუნებული ვარ, ჩემო კარგო, აი ეს ხალხი, რომელიც ახლა ეკავდა ილანძღება, ასევე იყო ლანძღველი ედუარდ შევარდნაძე. ეხლა მიშაში, მერე ივანაშვილი. და ვერ გაიგო ამ ხალხმა, რომ ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. გასაგებია, რაც შეხება კითხვაზე პასუხს. რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი, როგორ ფიქრობთ? რისთვის შეიქმნა ნატო თავისწოზე? თავისწოზე ნატო რისთვის შეიქმნა? ანუ რის თითქმა გინდათ იქნებ დაგვი კონკრეტოთ? დააკავშირეთ და მივხვდით თქვენ თვითონ. კარგით, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? მაყურებელი ახალზე გამარჯობა. გამარჯობათ. გისმენთ. ევრაზიის კავშირი უფრო რეალურია. საბჭოთა კავშირი არ ამგონია მსოფლიო დაუშვას იგივე დასავლეთმა და ერთ კომენტარს გავაკეთებ რა. ანუ რისთვის იქნება ჯერ პასუხი გაგვეცით? ევრაზიისთვის უფრო, ეგ უფრო რეალურია და. ევრაზიისთვის, ანუ რას გულისხმობთ? ევრაზიის კავშირისთვის იქნება რა. კარგით, გისმენთ. ერთ ტრიბუნა ჯიზე წავიკითხე რა. რელიგიაც სოდნე წერს ერთ-ერთი ბასილ კობახიძე. რომ პატრიარქს უნდა დახვდეს ქართველი ერის აქციებიც უნდა შეხვდეს, იმიტომ რომ რუსეთის პატრიარქს შეხვდაო და მაგის გამოო და ცოტა ხალხი მოვიდეს გონზე და ეგეთ შუღს და იმას ნუაგდებენ რა ცოტა. გასაგები. მადლობა ზარისთვის. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის ვერსია. გამარჯობა. რატო ხარ რომის კათალიკოსზე უფრო დიდი კათალიკოსი? რომის პაპზე კათალიკოსი იქ არის, არ დაუშლია დაბიოს ზახილი პარლამენტის ტრიბუნალზე. თქვენ რატო ახშობთ ამ ხალხს? ვერ გავიგე. არავის არ ვახშობთ. გისმენთ კითხვაზე თუ გაქვთ პასუხი. უბრალოდ ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი პირობა არის ეს, უნდა იყოთ კორექტულები, რადგან მსგავსი არაკორექტული და არაეთიკური რეპლიკები არ არის საინტერესო არც მაყურებლისთვის და არც ჩვენთვის. შესაბამისად, გამოთვით თქვენი მოსაზრება მხოლოდ თემასთან დაკავშირებით. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. ევრაზია თუ ხალხს რამეს კარგს მოუტანს, შეიძლება აუცილებელია, მაგრამ ციკლაურის დედამოწმე. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? გისმენთ ეთერში ხართ. ხო, ეს არის ამერიკელები ხელში ამოვიდა ინგლისელების გარდა. აი სულხასაბას რა გურმოში რა ჩახტა მეფე ისე პარჩალის გეგმი თუ გადაგარჩინეთ, გადაგარჩინეთ და მაგერთე გასახრელად ევროპიდან ფრანგები და გერმანელები შეეკრნენ და უნდათ გახრა, იმიტომ ჩა ევროსაფუჭებს ინგლისს სპეციალურად და ესე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რომ ეს კავშირი იქნება უძლიერესი კავშირი. გასაგებია, მიღებულია თქვენი მოსაზრება. მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება. გამარჯობა. ალო, გისმენთ. გენაცვალე, ერთი წუთით მომისმინეთ. ზუსტად ხალხს აინტერესებს ყველაფერი და იმიტომ გისმენთ მაესტროზე. როგორ უნდა გალანძღოს ნუგზარ ციკლაურმა ბიძინა ივანეშვილი? სულ არ მაინტერესებს მე ევროკავშირი და რაღაცა. ის კაცი არის ჩამოსული და მოგვისმინე და მოგვასმენინე აზრი ხალხისა. მე პირველად მომისმინე მაესტროში. ივანიშვილთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გქონია მთავარი კითხვა და დაგვითმია ეთერი, ამიტომ ამ შენიშვნას ჩვენ არ მივიღებთ. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. დღეს ვსაუბრობთ კითხვა თემაზე, რისთვის იქმნება ევრაზიის კავშირი? ეკონომიკური მიზნებისთვის თუ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა? მაყურებელი ახაზე გამარჯობა. ალო, გისმენთ. გამარჯობა. ეთერში ხარ, გძანეთ. ალო, ეთერში ხარ, გისმენთ. შეიძლება მე გამომრჩა გენაცვალე და
ჩვენ ვინმე გვეპატიჟება იქ მოდითო? თუ რატო გვაქვს ეს კითხვა? არავინ არ გვეპატიჟება ქართულმა მხარემ უკვე ოფიციალური პასუხი გასცა, რომ საქართველო არ გაწევრიანდება ამ კავშირში, მაგრამ როგორც იცით, ევრაზიაში შედის საქართველო, შესაბამისად ჩვენს გვეხება ეს კითხვა, მით უმეტეს როდესაც ჩრდილოელი მეზობლის ინიციატივა. ხო, არ ვიცი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. ეთერში ხართ, ბძანეთ. გამარჯობა, დგეთ. გისმენთ. მე მინდა იცით აღნიშნო, რომ დღევანდელი საკითხი იმდენად აქტუალური არ არის. როგორც აი ის, რომ ჩვენ გადარჩენაზე ვიფიქროთ. განსაკუთრებით კი კვირა საღამოს თამარ ჩიქოვანთან ნაირა გელაშვილის სტუმრობის შემდეგ. რამხელა კატასტროფის წინაშე დგას საქართველო. კარგით, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი? მაყურებელი ახაზე, გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. მე ძალიან გული მტკივა აი ამ ყველაფერზე რა. ხო და რატო რწვები თქვენა ჩემო კარგო რა. განებე თავი ამ ევროკავშირს არ აშირდება ევროკავშირს. გადადე სხვა თემაზე. აგერ ციკლაურზე ილაპარაკე შედალოცულო შენა. გააპარტახა ეს ფყიდვალე კაცი, მაგ არა კაცმა, მაგ ნაგავმა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. ყველა მაყურებელს თხოვიყვნენ ეთიკურები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ მათ ზარს გავიყვანთ ეთერიდან. შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს, რისთვის იქნება ევრაზიის კავშირი. ეს იყო ჩვენი გადაცემის დღევანდელი მთავარი კითხვა. სულ ამ დროისთვის შემოვიდა 50% მიიჩნევს, რომ ეს იქნება ეკონომიკური მიზნებისთვის, 37% მიიჩნევს, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა, 12% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. გადაცემა რამდენიმე წუთში ჩვენ სტუმართან დემურ გიორხელიძესთან ერთად დაბრუნდება. გამოგიხო პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმართან ეკონომისტთან და ექსპერტთან დემურ გიორხელიძესთან ერთად ბრუნდება. ბატონო დემურ, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. ბატონო დემურ, რუსეთის ინიციატივით იქმნება ევრაზიის კავშირი. სანამ კონკრეტული საკითხების განხილვას დავიწყებდეთ, საინტერესო არის, რა ტიპის გაერთიანებაზე არის საუბარი და რა არის მისი მთავარი დანიშნულება. გაუწევს თუ არა ის კონკურენციას სხვა დიდ გაერთიანებებს რეგიონში? დიახ, ეს ძალიან საინტერესო საკითხია და მთავარი რომ გავიგოთ არცი თუ რა შეიძლება იყოს პერსპექტივაში, ჩვენ აუცილებლად გვჭირდება გვესმოდეს ის თუ რა ცვლილებებია რუსეთის პოლიტიკაში, მის დამოკიდებულებაში მეზობელ ქვეყნებთან და დასავლეთმა, დაკვირვებულმა დასავლეთმა შესანიშნავად შეამჩნია, რომ რამდენიმე წლის უკან ჯერ კონტურების სახით, შემდეგ კი ჩამოყალიბდა დამოკიდებულება, რომელიც ადრე რუსეთისათვის უცხო იყო, როგორც მეფის რუსეთისათვის, ისე საბჭოთა კავშირისთვის. ეს იყო, როგორც მოგეხსენებათ, ჯერ კოლონიზაცია და შემდეგ პატრონობა ამ ქვეყნებისა. საბჭოთა კავშირმა პრინციპში იდეა შეინარჩუნა და დამოკიდებულება, მატერიალური პასუხისგებლობა ამ ტერიტორიებზე, მაგრამ დღეს საოცრად შეიცვალა რუსული დამოკიდებულება. დასავლეთში სტრატეგიული კვლევის ცენტრებში, სერიოზულ გამოცემებში სერიოზული ადამიანები უკვე სერიოზულად ვრჯელობენ ამაზე. საქართველოში საერთაშორისო პოლიტიკაზე, ჩვენი ქვეყნის პერსპექტივაზე, იმ პრობლემებზე, რაც საოცრად სწრაფ დროში მიმდინარეობს, არ ვსაუბრობ. ჩვენი ქვეყანა გახდა იუმორისტული გადაცემების, რომ ვიტყვიან, ცენტრი და ყველაფერი, მათ შორის უდიდესი მნიშვნელობის საკითხები, რომელიც ჩვენც ირგვლივ ხდება, იუმორისტულ ჟანრში განიხილება. ხო, ისიც რომ 37% მიაჩნია, რომ საბჭოთა კავშირი შეიძლება აღდგეს და ეს არის მცდელობა, ან საერთოდ შეიძლება ხვალ იყოს მცდელობა, მოდელის და ტიპის აღდგენაზე გამორიცხულია საბჭოთა კავშირის ის მოდელია, რომელიც არასდროს არ აღდგება. ამას არც არავინ ძალიანაც რომ მოინდომოთ თქვენ დღეს, ან ვინმემ რომ საბჭოთა კავშირის ტიპის გაერთიანებაში მიგიღონ, თქვენ ამას ვერსად ვერ მიაღწევთ. აქ არის სხვა რამეზე. არსებობს თუ არა ინტერესები და ეკონომიკისა და პოლიტიკის გაყოფა, რა კი წარმოუდგენელია დღევანდელ დროში, ჩვენ უნდა გვესმოდეს არცი თუ რა შეიძლება იყოს. ცხადია, ეს არ არის წმინდა ეკონომიკური კავშირი, ეს იქნება პოლიტიკური კოორდინაციისა და ეკონომიკურად ურთიერთსარგებლიანი ერთიანი ეკონომიკური სისტემის შექმნის მცდელობა.
ამიტომ უფრო რთულია რეალობა დღეს, უფრო რთულად არის მიმდინარე პროცესები. არის თუ არა ამაში თქვა რუსეთის დიდი ინტერესი, რა თქმა უნდა, რუსეთს კვლავ უნდა დარჩეს სერიოზულ, მსხვილ პოლიტიკურ მოთამაშედ, იგი დღეს ასეთად ითვლება, თუმცა გარკვეული სერიოზული პრობლემები აქვს, თუ კი იგი შეძლებს ასეთი კონფიგურაციის აკრებას, ეს შეიძლება დასავლეთისთვის სრულიად მისაღები იყოს, რადგან ეს იქნება ზონა გარკვეული პასუხისგებლობით რუსეთისა, გარკვეული სტაბილურობის მატარებელი და დასავლეთსაც სხვა პრობლემები აქვს, იქ არის ჩინეთის პრობლემა, იქ არის მუსულმანური ექსტრემიზმის პრობლემა, ამიტომ ეს ბუფერული გაერთიანება მეტეს მუსულმანური ქვეყნების შემადგენლობით ეს სულაც არ არის ცუდი, რადგან ეს გარკვეულ წილად მიანიშნებს იმას, რომ ამ ნაწილში მუსულმანური სამყაროსა შეიძლება იყოს ბლოკირებული ის ფუნდამენტალიზმი, რომელიც დღეს დიდ საფრთხეს უქმნის დასავლეთსა და დიდ საფრთხეს გვიქმნის ჩვენსაც. ჩვენ ჰარიჰარალეთ კი უყურებთ ბევრ რაიმეს და მიგვაჩნია, რომ ყველაფერი პრობლემა ჩვენს გარეშე ჩვენ არ გვაქვს და ყველგან გარეთ არის ყველა პრობლემა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ვართ და ჩვენ მართებს, აი კარგია რომ მაესტრო დღეს საუბრობს სერიოზულ საერთაშორისო მოსალოდნელ, ესე იგი, მოვლენაზე, რომელიც შენს მეზობლად ხდება და ამა ბუნებრივია. რა იქნება მიმზიდველი საქართველოსთვის, თქვა სხვა ქვეყნებისთვის? ალბათ პირველ რიგში ეს არის ეკონომიკური მიზან, რო ვიტყვიან, შეწონილობა და პოლიტიკური მიზან შეწონილობა, ეს ორივე ერთად არის. გვაწყობს, არ გვაწყობს? გვაწყობს თუ არა საქართველოს ჭირდება? ჯერჯერობით არავინ იცის რა იქნება ეს გაერთიანება, ჯერჯერობით ამაზე საუბარი, რომ საქართველოს შეუძლია დღეს მისცეს თანხმობა ამ გაერთიანებაზე, არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით კონტროლები, ჩვენ არ ვიცით ამ დიდი კრიზისიდან, ამ წინა მეორე ტალღა კრიზისისა როგორ იქნება გადატანილი რუსეთის მიერ, ევროპის მიერ, შეერთებული შტატების მიერ. უზარმაზარი პრობლემებია დალხენილი მხოლოდ ქართული სახელმწიფო და საქართველოს ხელისუფლება, რომელსაც არანაირი პრობლემა არ გააჩნია. ხო, მთელი მსოფლიო პრობლემებს ელოდება, თავსატეხია გაჩენილი, უზარმაზარი. ხო, იმით და მიხედვით თუ როგორი იქნება რუსეთი თავისთავად მატერიალურადაც და როგორი იქნება ის პოლიტიკა, რომელსაც ის განახორციელებს, შეიძლება იყოს შემდეგ განხილვის საგანი. დღევანდელ სიტუაციაში შეუძლებელია რაიმეზე თქვა, იმიტომ რომ არაფერი აჩქარება არ შეიძლება და თავი კიდევ ერთსაც ვიტყვი, რომ დრო შეიცვალა, დრო ძალიან სწრაფად იცვლება, დროის სტრატეგია კარნახობს. დღეს არ მიიღო ისეთი გრძელვადიანი გადაწყვეტილებები, რომელიც ხვალ შეიძლება არჩევანის ახალ ოფციას, რომელიც შენ დაგიდგება, ესე იგი წინასწარვე დახურავს. ამიტომ ჩვენ მოქნილები უნდა ვიყოთ დროში. გასაგებია, ბატონ დემურ, ასევე საინტერესო არის, ექნება თუ არა ევრაზიის კავშირის დაბალანსებული პოლიტიკა, სადაც რუსეთი არ იქნება დომინანტი. სხვადასხვა გადაწყვეტილებების მიღებისას რამდენად შეძლებენ წევრი ქვეყნები რუსეთის გავლენის ქვეშ არ მოექცეს? მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ ასევე არა სერიოზულად აღვიქვამთ იმ სივრცეს, რომელიცაც პოსტსაბჭოთა სივრცე ქვია და ჩვენ გვავიწყდება იქ, რომ ძალიან ძლავრი ქვეყნები ყალიბდება. ეღირთ თუ გნებავთ ყაზახეთი, შეხედეთ გეოგრაფიულ კაცს, შეხედეთ როგორი მისი მდებარეობა, რატომაა მისი პოლიტიკა ძალიან ფრთხილი, რატომაა ის პიროვნება ამდენი წელია ძალიან ჭკვიანი და ფაქტურად არარსებული სახელმწიფო გააჩინა და დღეს ევროპისათვის ერთ-ერთი მიმზიდველია სახელმწიფოა დიდი პერსპექტივებით. აიღეთ თურქმენეთის საკითხი, ყველა თავისი ქვეყნით, აიღეთ აზერბაიჯანი, რომელიც ჩვენ თვალდა ხელშუა, სულ სხვა სახელმწიფო გახდა, უკვე საკმაოდ ძლიერი კონტურებით, ავტორიტარიზმი სახელმწიფოს გაძლიერებისთვის იქნა გამოყენებული, ის თანხები, რომელიც იქ გროვდება სიმდიდრის სახით და დიდი სიმდიდრის სახით, არსად არწავა აზერბაიჯანზე იმუშავა და ეს სახელმწიფოებია, რომლებიც ყველანი მოქნილად მოქმედებენ და არ ხეწავენ ხიდებს და არ ტეხენ ჯოხებს, რადგან თავისთავად ეს პოლიტიკაში არაგონივრულია. და მეორე, ყველას აინტერესებს ერთი რამ: მისი სახელმწიფოსთვის რა იქნება მიმზიდველი მომგებიანი და აქედან გააკეთებს ყველა. ყველა, მათ შორის ბელორუსია. თქვენ შეიძლება მას იუმორის დონეზე ჩვენ ლუკაშენკოზე ვისაუბროთ ახლა რაღაც მაპატიეთ სისულელეები, მაგრამ თუ ბელორუსიის მდგომარეობას განიხილავთ, ბელორუსიისა, რომელიც სახელმწიფოდ არასდროს არ ყოფილა და დღეს უკვე სახელმწიფოს წარმოადგენს, ხო? ლუკაშენკო მალე არ იქნება და იქ ბელორუსი იქნება. თავი იქნება
იქნება შენარჩუნებული იქნება თუ არა ის რომ ბელორუსია როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო თავის ინტერესების მატარებელი იქნება მყარად საკუთარ რომ იტყვენ პოზიციებზე ხო ასე რომ გამოკვეთილი კონტურებია საუბარი იმაზე არასერიოზული საუბარი იმაზე და პროფანული საუბარი იმაზე რომ საბჭოთა კავშირი შეიძლება ადგეს და საქართველოს კიდევ უზრუნველად ვინმე მარჩინოს ისე როგორც თქვა საბჭოთა კავშირის დროს იყო და კიდე ჩვენ ისე ვიმუშაოთ როგორც მუშაობდით და ვიყოთ არხინა და ვიყოთ კარგად ეს აღარ იქნება გასაგებია ბატონო ასე არ ფიქრობს სულ დაჩოქილით რომ ვეხვერწოთ ვინმე სადმე მიგვიღეთო არცად არავინ არ მიგიღებს საჭიროა შრომა საჭიროა საკუთარი ქვეყნის გაძლიერება საჭიროა ყველა იმ საოცარი სწრაფი ცვლილებების გააზრება ცივი გონებით და მისი შესაბამისი გასაგებია ბატონო ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ანუ მე იმის თქმა მინდა რომ საბჭოთა კავშირთან პარალელებს მარტო ქართველი მაყურებელი და ქართული საზოგადოების ნაწილი არავლებს გეტყვით რომ რუსეთის საზოგადოებრივი აზრის კვლევის ცენტრის მონაცემებით რუსეთის მოქალაქეების ნახევარი პოსტსაბჭოთა სივრცის ინტეგრაციის მომხრეა გამოკითხულთა 23% არ გამორიცხავს ყოფილი საბჭოთა კავშირის აღდგენას ეს მინდოდა უბრალოდ დამემატებინა გასაგებია მე შემიძლია გითხრათ რომ ჯერჯერობით საბოლოო კონტურები მთელ მსოფლიოში ჩამოყალიბებული არ არის არის რამდენიმე ვარიანტი შეიძლება იყოს რეგიონალური გაერთიანებები პასუხისგებელი აი ლიდერი ქვეყნებით ასეთი ვარიანტის განიხილება სულ სადღაც შეიძლება იყოს 10-12 რეგიონი ასეთი ამიტომ ეს არ არის იზოლირებულად იმ პოლიტიკისა რომელი პოლიტიკაც ხვალდაზე უფრო ნათელ კონტურებს მიიღებს ყველაფერი ცვალებადობას არის დაქვემდებარებული ჩვენ არ ვიცით იმ კონტურების საბოლოო მონახაზები მსჯელობა მიდის საუბარი მიდის ჩვენ გჭირდება არასასაცილო დონეზე მიღება რაიმესი ან და უარყოფა რაიმესი ან რაღაც ორთოდოქსალურ დონეზე საუბარი რომ ეს კარგია ის ცუდი არა დრო გეუბნება კარგია ის რაც ხვალ კარგი იქნება შენთვის ხვალ რა იქნება ჯერჯერობით ანუ საქართველოს ესეთი ოფიციალური პასუხი არ უნდა გამოთქმულიყო ქართული მხარის მიმართ საქართველოს აკეთებს იმას რაც მიაჩნია სწორად თუმცა ეს აისახება ქვეყნის შედეგებზე და ჩვენ ხედავთ რომ ჩვენ არა ვართ პრობლემას და ძალიან სერიოზულ პრობლემას აცილებული ქვეყანა და ეს სერიოზული პრობლემა ხვალდაზე როგორ დაგვიბრუნდება საკმაოდ ძნელად სათქმელია გასაგებია ბატონ დემურ დიდი მადლობა სტუმრებისთვის ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა მე მაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუმარი იყო ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში დემურ გიორხელიძე მე შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს ამ დროისთვის სულ შემოსული არის 72 ხმა 50% მიიჩნევს რომ ევრაზიის კავშირი ეკონომიკური მიზნებისთვის შეიქმნა 26% მიიჩნევს რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა 13% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს შეგახსენებთ ასევე სატელეფონო ზარების რაოდენობას დღეს მივიღეთ 20 სატელეფონო ზარი 8 მაყურებელი მიიჩნევს რომ ეს კავშირი იქნება ეკონომიკური მიზნებისთვის 7 მაყურებელი მიიჩნევს რომ ეს არის საბჭოთა კავშირის აღდგენის მცდელობა 5 მაყურებელმა კითხვაზე სხვა ვერსია და დაასახელა ჩვენ დღეს ვსაუბრობდით ევრაზიის კავშირის შექმნაზე მადლობა აქტიურობისთვის გამოკითხვა არის გადაცემა სადაც ჩვენ გისმენთ თქვენ ხვალამდე გემშვიდობებით